ბორჯომ ცენტრალურ ისტორიული პარკის რეაბილიტაცია დაიწყო. პარკში რამდენიმე ლოკაციაზე სადემონტაჟო და სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. ამ დროისთვის ეს კონკრეტული ადგილები უსაფრთხოების მიზნით შემოღობილია. კონკრეტულად რა ლოკაციაზე მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები და როგორი გრაფიკით იმუშავებს განახლებულ სეზონზე პარკი, ამ კითხვებზე ბორჯომის ცენტრალურ ისტორიული პარკის დირექტორმა ლერი გილაშვილმა გვიპასუხა. 2024 წლის სეზონისათვის ვემზადებით, მაგრამ იმ ეტაპით, როგორც 23 წელში ნაკლებად თქვენს მოგეხსენებათ, რეაბილიტაცია მიმდინარეობს აუზის მიმდებარედ, არის პრომეთეს მიმდებარედ, კაფე ჩანჩქერის წინ და ზღაპრის ქალაქი მთლიანად. ამ სამ ლოკაციაზე მიმდინარეობს ამ ეტაპისთვის სადემონტაჟო სამუშაოები. ეხლა სადაც დემონტაჟი მიმდინარეობს, სანამ მათ არ შესრულდება სამშენებლო სამუშაოები და რაც ჩადებულია არ გაკეთდება, მაგამდე სხვა ლოკაციებზე დემონტაჟი არ მოხერხდება. ოგირდი საბანოების მისასრული გზაც, რა თქმა უნდა, ჩადებულია პროექტში, ოღონდ ეგ მოხდება ალბათ მომავალი წლიდან, მან გზა გაკეთდება, განათების ბოძები ჩაისმევა და საბაღის კამერები დაიწყება. ლერი გილაშვილის თქმით, ცენტრალური პარკი არ დაიკეტება და სეზონის განმავლობაში ვიზიტორებს გარკვეული შეზღუდვებით, თუმცა მაინც უმასპინძლებს. რაც შეეხება ტარიფს, გილაშვილი ამბობს, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით პარკში ცვლილებები არ იგეგმება და ბილეთის ღირებულება იგივე რჩება. შეუფლით პირობებს ისე, როგორც მოგახსენეთ, გადაღობილია უსაფრთხოების მიზნით და უსაფრთხოების დონე იქნება მაღალ მწვერვალზე, რადგან არ შეექმნათ პრობლემა შემომძანებულ სტუმარს. პირველ ლოკაციაზე საერთოდ ჩაულებრივად შეეძლებათ. ავტოდრომის მიმდებარე ლოკაცია ბოლოხიდანდე ჩაულებრივად და ზემოთ კიდევ გახსნილი იქნება გზა. არ შეიზღუდება სტუმარის შემოგზანება. ბორჯომის ცენტრალური პარკის რეაბილიტაციას მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს. პროექტის საჯარო წარდგენა უახლოს მომავალში იგეგმება. ცენტრალური პარკის რეაბილიტაციო სამუშაოები პროექტის მიხედვით 2 წლის განმავლობაში გაგრძელდება.